ასკანაში სახალხო დღესასწაული ასკანობა წელს მე-16-ად გაიმართა. ნახეთ თათია სამსონიძის სიუჟეტი. ოზურგეთში სახალხო დღესასწაული ასკანობა აღინიშნა. ისტორიულ სოფელ ასკანაში ასკანობა წელს მე-16-ად ჩატარდა. ტრადიციად ქცეული დღესასწაული სპორტული და კულტურული ღონისძიებებით დაიწყო. გაიმართა დოღი, შეჯიბრი მინი ფეხბურთსა და მკლავ ჭიდში. გამარჯვებულებს სპეციალური პრიზები გადასცეს. უკვე მე-16-ად ტარდება ასკანობა. ზუსტად იდეა და მიზანიც ის არის, რომ უფრო ახლოს იყოს ყველა ის ასკანელი, ასკანაში დაბადებული თუ იგივე ასკანელი ოჯახის სტუმარი და როგორც ხედავთ, ყოველ წელს უფრო საინტერესო და საინტერესო ხდება. ამით ჩვენ ვუკეთებთ პოპულარიზაციას, რა თქმა უნდა, კუთხეს. გარდა ამისა, უფრო მეტი ინტერესი უნდა გაუჩინოთ ხალხს, რომ დაბრუნდნენ და უფრო, ასე ვთქვათ, აქ შეძლონ სამსახურის დაწყება. დღესასწაულზე ადგილობრივი ფოლკლორული და ქორეოგრაფიული ანსამბლების კონცერტი ჩატარდა. სახალხო დღესასწაული თეატრალური კვარტეტისა და მომღერალ ბექა ჩხაიძის კონცერტით დასრულდა. ძალიან დიდი და განსაკუთრებული იმედებით და ძალიან დიდი სიყვარულით მინდა კიდევ ერთხელ მოგილოცოთ დღევანდელი დღე და ჩვენ ყველანი ძალიან მალე გავხდებით იმ ისტორიული საქმის, ასე ვთქვათ, შემსწრეები, რომელიც დაიწყება თქვენ სოფელში ძალიან მალე. ეს არც ისე გვიან, სულ რამოდენიმე დღეში. ასეთ დღესასწაულები მნიშვნელოვანია, რომ იმართებოდეს, რადგან სოფელი უფრო ხალისიანი ხდება, ახალგაზრდობაც ჩართულია და ტურისტებიც ვინც მოდის ქალაქიდან ჩამოდიან. მე ყოველ წელს ვესწრები ამ ღონისძიებას და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. 16 წელია, რომ მიმდინარეობს და მე-16 წელია წელს. მშვენიერ, კარგად ჩატარდა. ღონისძიება ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გამგეობის კულტურის, სპორტისა და ტურიზმის განვითარების სამსახურის ორგანიზებით გაიმართა.